გამარჯობა, როგორ ხართ? Ვინც ახალი ხართ ჩემარხსა, მე მარიამი ვარ, 25 წლის ციფრული პროდუქტების მენეჯერი. ლონდონში წავედი რამდენიმე თვეა სამუშაოდ და აქაურ გამოცდილებას გიზიარებთ ჩემი ვლოგებით. დღევანდელ ვლოგში ისევ ნიუ-იორკიდან ჩაგართობით, მომხმარებლების გამოცდილების კვლევა უნდა ჩამეტარებინა ერთი კვირის განმავლობაში და ამიტომ მომიწია ლონდონიდან ნიუ-იორკში წასვლა. გარეთ ყოფნისას თითქმის სულ კვლევის ოთახში მიწევდა ყოფნა და ამიტომ დღეს ძირითადად სასტუმროს ოთახიდან მოგიყვებით ჩემ ისტორიებს და იმედი მაქვს ისე ამონად დღევანდელი ვლოგით. აბა, დაიწყოთ. Hola, გუშინ ჩამოვედი. რვას ვიყავი სასტუმროში, მაგრამ ისეთი გაჩული ვიყავი, ეგრევე დავიძინე. ეხა გავიხვიძე დილის 6 საათზე. ან იქ მომს გამეღვიძე 3-ზე, 4-ზე, 5-ზე, მაგრამ 6-ზე ავდექი. აი, ეხა დავიბანე, მოვწესრიგდები. ეხა უნდა გავიდე სამსახურში. და შევხვდე ჩემს ნიუ-იორკელ კოლეგებს. და რაღაც საქმეზე ვარ ჩამოსული ნიუ-იორკში, ხა რამდენიმე დღით და მოდი თან ერთად გავიცხოთ. ვითომ დავიმაგრესავით, მაგრამ No, I give up. No. რა ჩავიცვა იქ, მოიფიქრე, მაგრამ ამ რაღაცას ჭირდება გაუთოება. და მე ყველაზე მეტად საჭმლის მომზადების მერე, არა, ეს საჭმლის მომზადებას კიდე ეგრე არ ვარჩია, აი გაუთოება რომ ეზისება. თან სუმეშინია რომ დავწვავ. და თან მენანება ნებისმიერ დასმელი რამდენიც არ უნდა მქონდეს მიცემული რომ დავწვა და თან რაღაც გულისაღმაში მგონია რომ დავწავ და ეხლა ეს ძალიან ცხელია მე მგონი ორი მაქსიმუმზე ჩამოვიყანოთ silk nylon ეს რა მატერია წყალი მოჩავასხარი ეხლა რა მახსენდა ეს არის ჩემი ძმის პერანგი ხო ჩემი ძმის არა მამა ჩემისა მე მგონი მოკლედ რომელიღაცას ავახია და მივისაკუთრე ეგრევე შევადი მთელი ბავშვობა ორი უფროსი ძმა მყავს და ანუ ჩემი ძმების ან მამა ჩემის ტრანსფერებს ვიღებდი ხოლმე თან დიდი ხო ვარ ზომაში და ამათი ეს oversize რაღაცები ძალიან მიხდებოდა თან გონია რომ გოგოების მაღაზიაში ეგეთ კარგ პერანგას ვერ ნახავ როგორსაც ბიჭებისაში ჩემ მხედავდეს ა მომენტ უყურებს ჩემ ვლოგებს ხოლმე. ძალიან საყვარელია. მთელი დღე სამსახურში ეს ტელეფონი გადადებულია ხოლმე და როცა არ ჭირდება და რაღაცა სულ ჩემ ვიდეოები აქ ჩართული, ოღონდ რამდენჯერ მართლა კი არ უყურებს, просто არ ჩართული, რომ ნახვები რომ მოგემატოს. ძალიან საყვარელია. კიდევ ამა ჩემს უყურს ხოლმე ჩემი ვიდეოები და ისე უყურებს, მე მომწერს ხოლმე მამი. რაღაც ეს მომეწონა, ეს არ მომეწონა, მაგრამ ეს ახალი ჩანელი რას დავიწყე, სხვა შორის სუ პოზიტიური უკავშირები აქვს. იმ დღეს მითხრა თერაპიასავით არისო. შენი ვიდეოებია და ძალიან გამიხარდა. აი რა ზოფირო ხოლმე ვიცით? ამას ხოლმე ჩავიცხო, ხო მაინც უნდა დავკუჭო. ბრაზრიაკ. ვაფშე ვინ მოიგონა რომ ის აროჭკა თუ პერანგი გავთვებული უნდა იყოს, ისე ცუდია. რატო? შენიერია დაკუჭულიც. თან ელექტროენერგიას ზოგავ. ლორჩი. ეხა ჩავწა. კაია.
მოგანი მარტო მე და ფაინანს პროექტს გაცვია საროჭკა დღეს ინტრო ცხელა ანუ ისეთი დახლილია და ისე მეცინება 11 საათია მომგონი დღე რა შევაჭავ მოკლედ სან ფიქრობ მეცინება სან ვიღაცა გეთეთ სამსხურში რაღაც რისერჩს ვაკეთებ მაგიტო არ ხარ ჩამოსული და დღეს ქონდა რისერჩის რეპეტიცია და ანუ ჯერ ხო რეპეტიცია იყო და ჩვენი თანამშრომელი ჩავწერეთ იდეაში ინტერვიუ მაგასთან ქონდა მაგრამ ანუ ძალიან რეალური ის იყო ექსპერიენსი და რაღაც ბორდზე გავაკარით ეს ფოტოები და სკრინები და იქ რაღაც სტიკერები მივაკარით და რაღაც ფილმებში რო არ ხოლმე გამოძიების რა ეს გაზეთებიდან რაღაც ნაკუწებს რო აკრავდა მე ძაფებით რო არ თქვა რაღაც ეგეთი შეწარმოიქინოთ ეგ იყო anyway ძალიან კარგი იყო ხვალ დილი 9 საათიდან გვქონდა რეალური ინტერვიუები ამიტომ ახლა მალე უნდა დავიძინო და მოვემზადო ხვალ დილი დღისთვის და შემდეგი ორი დღე იქნება მეგ ინტერვიუები. კიდე რა. მე ვიყავი. ულამაზეს ადგილოს და აქამდე თუ არ ჩავსი ეგ კადრები, ხა ჩავსონ და გაჩვენებ თან, აი ეგეთი ხედი. არ ვიცი სამყაროში კიდე საგმე არის თუ არა, ანუ აი გიშდები ამ ქალაქზე, ძალამაზია. ხო და და ხა იქნება ვერ დავიწინებ, იმიტომ რომ იზოს თორები მაგ დასაწერი ლონდონის ოფისისთვის, იმიტომ ჩემი დეველოპერი მელოდება. ძალიან დიდი ხანია. წელ, ანუ ერთ პარასკევს უნდა დამეწერა და დღეს უკვე სამშაბათია. ხო და ეხლა როგორღაც უნდა გამოვფხიზლდა, ერთ ნახევარ საათი დამჭირდება ალბათ ეგ სტორები დავწერო. იმიტომ რომ ხვალ დილით რო გავიგოცო დილით დავწერო არ გამოვა, იმიტომ რომ ჩემი დილა იმათვის უკვე შუადღეა და ხო, ეგრე არ გამოვა, ეხლა უნდა დავწერო და მოწესრიგდები და ეგრევე დავიწინებ. კაი, წავედი. კაკა. Hashtag Mariam does NYC. თავი მისკდება. აი, რაღაც დღე მგონი არ მარიამ, რა ლამაზი ხარ. აი, დღეს არის დღე, როდესაც 3 კილო ლოყარათო დამიხდა. ხო, იმიტომ გაიხდა მარიამ, გუშინ დალია. აი, ხა. უნდა გავემზადო, გენოემზადებ და სამსახურში. ბოლო დღეა. რაღაც რიკეპი უნდა გავაკეთოთ. ბოლო ორდაში რაც აღმოვაჩინეთ რაღაც observation-ი დაკვირვება რაც გქონდა და რაც გავიგეთ ამ მომხარებლებთან ლაპარაკის. მერე ეგენი ახლა ასახია. და თან ალბათ რაღაცა სკრინებს მოვხაზავთ, იმიტომ რომ გუშინ ძალიან დიდი იდეა გქონდა. სწორედ ძალიან კაია რა პროდუქტის შენობის დროს, რომ შენ მომხარებლებს ადრეულ ეტაპზე მე ელაპარაკები, არ არის საჭირო რომ მაინც აპლიკაცია იყოს თუნდაც რავი რესტორანს რო ხსნიდა. მარა რას გულისხმობ? ეხო მივდიოდით რა გქონდა რაღაცა და პროდუქტი ავაწყეთ, გავუშვით ძალიან ისე ლაითად, ბევრი ზარზე იმის გარეშე და ვაკურდებით რა. ხო და ახოთ დავიგეგმეთ ეს UX research, ანუ დავიბარეთ მომხმარებლები, ვაჩვენეთ და აბა რას გოტყვი, გამოიყენებდი, არ გამოიყენებდი. ხო და ანუ რაღაც გეგმები ხო გქონდა, რომ შემდეგი ამას გავაკეთებ, შემდეგი ამას დავამატებთ რაღაცა რაღაცა. ხო და ამ რისერჩის მერე, ანუ ესე რომ დაგუჭა და გადააგდა ნეგოში. დაახლოებით ეგრე ვართ, იმიტომ რომ საერთოდ ახალი რაღაცები დაგვანახა რა. აი მაგალითად დესერტის. შეიძლება ბანძი შედარება, მაგრამ დაახლოებით რა თქმა უნდა, დესერტის რესტორანს რო ხსნიე და დაელაბარ კონფერენციებს და მიხვდა რომ იმ უბანში შესაძლოა დესერტის რესტორანი გახსენი და ტორტების და ნამცხვრების რავი, კაცული არ ჭამს, არ ვიცი რატომ, არა სიტუაცია თქვა. და ყველა ჭამს აჭარულ ხაჭაპურს. ხო? აი რაღაცა ეგეთ.
თვალ ეხა ეგეთი კატეგორიული მიგნება როგორ გკეთები, ანუ თუ ხვდებით რა სწახი кайია, თუ არ ხვდებით ვეცდებ გამოხსნა. ხო და მაგ იდეებს ხო ჭირდება ხა ფორმის მიცემა და სანამ დაგვავიწყდება, სანამ კიდე ახალია და სანამ კიდე ანთებული გოგ თვალები და кайია რომ მალევე გადაიტანო ეგ ფურცელზე თუ დიზაინში თუ ასახო დოკუმენტში. მაგას ვიზამთ. სწორედ რა მომწონს, იცი? ის მომწონს, რომ ანუ ისეთი ფანარი, ანუ გასართობიც უდი სიტყვა. ან ძალიან ვინმე თუ იცით ფან ქართულად. ოღონ გასართობი იმით შინაარსთან არა. არა, ის ფან არის სამსახური. ხო და ის ფან არის ძალიან. ისე მომწონს ეს რაღაც. რისერჩები რაღაცები რაღაცები, მაგრამ ანუ ხა ეს ხარ ჩემ პირველი როლი ამ პროფესიით. მაგრამ ამ კომპანიაში და ამ გუნდში ხა ის მოაქრა мотиваცია და ანუ აი ალბათ რაღაც ერთი მიზეზი არის რომ ყველა ძალიან ძალიან შემართებით ანუ ისე ფიქრობენ ამ პროდუქტზე თითქოს მართლა თითოეულის იყოს. ხო აი ეგ შეგხსნება ამ ownership-ი გვაქვს. იცი როგორი მომენტია? მიდით ბავშვებო, აბა თქვენ იცი თუ რაღაც და ჩვენ ამ ხელა იმას რო ვხსნათ პასუხის გებობას და ვაი. ბოლომდე მიხარჯებით. ხო, ალბათ ეგ არის. აი ნო. კაი, კიდე რა გავაკეთე. ხოში მოვიდე დრაგ შოუზე. ძალიან კაი. აა, აი ეს ფიდბექი. ყურადი. ან არ ვიცი ამ ხალხს რა აქ ეგეთი, მაგრამ აი ეს გაგიმული ვარ სულ კარგად ვარ. ძალიან მომწონს. ხო და იმედი მაქვს მალე ეს ვიზიტებით კიდე ჩამოვა გადმოვა. ხოლმე ნახოთ. აი ლონდონი კაია. არ ფსარული ჩვენს და არა, ჩემი ხალხი. კაი, წარმოთქვენია და